ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Ეს ოთხ შაბათია და პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი. პატიმრობის კოდექსში ცვლილებები შედის კანონ პროექტი უკვე პარლამენტშია. ცვლილებების მიხედვით სამართალდამცავებს პატიმრების წინააღმდეგ ცრემსადენი გაზის, ხელკეტისა და არალეტალური იარაღის გამოყენების საშუალება ექნებათ. კანონ პროექტის გარკვეული პუნქტები სახალხო დამცველის შეშფოთებას იწვევს. ცვლილებების პროექტს აკრიტიკებენ საპარლამენტო უმცირესობაშიც. რა პოზიცია აქვს არასამთავრობო სექტორს? გადაცემის სტუმარი დღეს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი თათული თოდუა. მსმენელს შეძლია დარეკოს ტელეფონის ნომრებზე 2-12-11-98-92-99 დასვას შეკითხვა, გამოთქვას მოსაზრება, ასევე მოგწერეთ ფეისბუქის გვერდზე კანონი რადიო იმედი. რა ვიცით კანონის შესახებ? როგორ დავიცვათ საკუთარი უფლებები და თავისუფლება? Პირდაპირ ეთერში ქალბატონ თათურ, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. Და საუბარს დავიწყებ საკანონმდებლო ორგანოში ამ თემასთან დაკავშირებით. კეთდება უკვე განცხადებები. მიმდინარეობს განხილვა. ჩვენ მქონდა დაგეგმილი გადაცემის დასაწყისში ჩაგვერთო როგორც უმრავლესობასო უმცირესობა, თუმცა ეს ვერ მოხერხდა. იქიდან გამომდინარე, რომ საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებში კეთდება სწორედ პატიმრობის კოდექსთან დაკავშირებით განცხადებები. თუმცა ჩვენ გვაქვს საშუალება ხო მოვისმინოთ პირდაპირ ეთერში ის კომენტარები, რაც სხდომის დაწყებამდე კეთდებოდა როგორც უმრავლესობის, ასევე ცერესობის მხრიდან ვახტანგ ხმალაძისა და გიორგი ღვინიაშვილს მოუსმინეთ, თუ როგორია მათი პოზიცია პატიმრობის კოდექსში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით და კონკრეტულად სპეციალური საშუალებების გამოყენებასთან დაკავშირებით. მთავრობამ წარმოადგენა დამატებითი წინადადებები, სადაც განისაზღვრა უკვე თუ რა დარღვევის შემთხვევაში რა სახის სპეციალური საშუალების გამოყენება იქნება შესაძლებელი. როდის არის ხელბორკილი, როდის თქვა ცრემსადენი გაზი, როდის დამაწყნარებელი თქვა პერანგი. თუმცა კომიტეტზე განხილვის დროს ჩვენ აღნიშნეთ, რომ ეს არ არის საკმარისი მოცულობით და საკმარისი განსაზღვრულობით გაკეთებული. საერთოდ გაუგებარია დღეს რაში და ჭირდა საერთოდ ამ ცვლილებების შემოტანა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა დაკონკრეტდნენ რა შემთხვევაში უნდა იქნეს ეს გამოყენებული და ისე არ უნდა მოხდეს, რომ დაიღოს პატიმრების უფლებები და რაღაც წამების დაკანონება არ უნდა მოხდეს ციხეში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ უფრო უნდა დაკონკრეტდნენ როგორ არის საერთაშორისო სტანდარტები და აი ამის შემდეგ შეიძლება რომ კიდევ ასევე გავრცელდა დღეს სახალხო დამცველის უჩანანუაშვილის პოზიცია, აცხადებს ის, რომ ჩვენი რეკომენდაცია პატიმრობის კოდექსში დეტალურად იყოს გაწერილი ყველაფერი, რათა არ დაჩეს რაიმე თვითნებობის შესაძლებლობა. თუმცა ასევე გავრცელდა სოზარ სუბარის განცხადება, სადაც აღნიშნულია, რომ პატიმრობის კოდექსში დაგეგმილი ცვლილებებში სახალხო დამცველის და მთლიანად არასამთავრობო სექტორის შენიშვნებია გათვალისწინებული და სწორედ ამ შეკითხვით დავიწყებ თქვენთან საუბარს. გათვალისწინებულია თუ არა ის შენიშვნები, რომელიც თქვენ გქონდათ როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელს ამ შემთხვევაში, ამ შეკითხვას ესე გისურვებთ. Პირველში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ნამდვილად აქტუალური საკითხი არის. რაც შეეხება თქვენს შეკითხვაზე პასუხს, კი ნამდვილად ეს იყო ძალიან ხანგრძლივი პროცესი, რასაც კანონპროექტის მომზადება ერქვა. უშუალოდ მის წერაში, რა თქმა უნდა, არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულები არ ყოფილვართ, თუმცა ჩვენთვის ხელმისაწვდომი იყო ესე ვთქვათ ამ კანონპროექტის შემუშავების სხვადასხვა ეტაპზე არსებული ვერსიები და ქონდა შესაძლებლობა, რომ წერილობითი ფორმით გაგვაქვს და ის მოსაზრებები და ასევე ერთ-ერთ კონფერენციაზე დავუშვათ ზეპირი ფორმითაც გაგვეშღერებინა. ჩვენ მაგალითად ამ ესე ვთქვათ განხილვების განმავლობაში სამინისტროს მორჯერ მივაწოდეთ ესეთი ტიპის რეკომენდაციები, მეორეჯერ ვაგვერდიანი დოკუმენტი წარმოგვდგინეთ, რაც შეეხება იმას თუ რომელი შენიშვნები არის გათვალისწინებული. მაგალითად გავიხსენებ მსჯავრდებულთა საცხოვრებელი ფართის შესახებ ჩანაწერს. დღეს მოქმედი ესე ვთქვათ კანონი და ნორმა იყო ფართო კრიტიკის საგანი და ყველა მიუთითებდა ამის შესახებ, რომ საერთაშორისო სტანდარტით დადგენილი 4 კვადრატული მეტრი ჩვენ ადგილობრივ კანონმდებლობაში არ არის ესე ვთქვათ უზრუნველყოფილი და დაცული მსჯავრდებულებისთვის თუ ბრალდებულებისთვის. სამისოს მიერ თავდაპირველად წარმოდგენილ ვერსიაში იყო გარკვეული გაუმჯობესება, თუმცა ის არ იყო საერთაშორისო სტანდარტის ესე ვთქვათ მსგავსი და ჩვენი
recomandații ședecat, își au tăbule bici, sunt față o tricoată tolimetris, o denubit ca ni se scoase, ați horobeli partis, este tocat o denubă teritoria. Race heba bral de bule, sunt tami marteba și sami coate tolimetri ceai țara, romeli supro, ucate si ceane țara, uite, trebuie să se bulic anonit, tumța, ac, ce mai înțeleg ce abitim azi zerom, bral de bule, tami marteba și ca anu. Am știut că așa araris coniurului, ca și hoaba gavă, că atât ce-ar debu să prală debu șoris, mi-tu mă desim izgatul să ne putrăm. Să cartulos că arăm de lobi, ce se zlua, prală debu mă opromet idro, da, sapat minutat se bule bași, vitrem ce-ar debu mă, tau spulebi să acuatis dat se bule bași, vina idan, tau spulebi să acuatis minimaluri perioade sari exitfe, prală debu listuiski, apat imrobis maximaluri vadaris hratfe, da, gardamis o vizit, kiva ahala e sac mașii rogoric neho, gamu gane buli, dresar se buli, ceanet zaridom, am hratvis ca suam de tuc ide vahali prală. Pralit zaret kineba pirs, pralit konda, ahali este tocat ati robi șase haptu kineba. Când ati tocat elefant mihabuli, automaturat este tocat gagrizal de ba, este pada. Așa se va mișca, tu fii clopțon, pralit de bulip tamim martebașit, ahati mat se va trom, aseve unda, ce ai trebuit să 3 kvadratoli metri. Ezrat smiahce, ce te-am hobosit, dau șut ca tu alisin să recomandeze. Tu m-ți asana, zogadat patim robi scodex, sunt dacă au și rebitui sau brot. Modit concretul la tui sau brot, ai specialuri sa șole, bebis camu, hene, bastan dacă au și rebit. Robert m-a usminit, când s-a de pe național, mă drobit, am mat gnebe, am bobe romesfaris, am bis dac anon, bis mstelo, bab, unduvan, ceanet, arsa cuțo de bende. Asta și am de cunoscut poziția rogorii, am de admisarebiet, când tu ești scaus și ceana țării, dacă anu și tu hteba realul, ești romț, am abis dacă anu după hteba, dar tu ești cargatit în optan ca anul proiect, și să pământ se tam tot chisot. Vreau uita și am tot șver ca vizare, pim și pe seba, și am anul proiect, ești hteba, am abis dacă anu neba, și să-ți lua carcot, luat, o să-ți zic că de obis să-ți tomă și să-mi pun informații, da, am să-mi dacă o șabi, tu pro, de alurat, te-au șut ca că te-au canal de bas. Irvalișram, trebuie să mă cumedi patim robis codexim, itualisnep sau special să șole patem țire raude, nu? Bas, esenia ma gata, halbor gili, da, mă tânare beli, perangi, da, ce-s hsas roli, iar. Ashoate s-ho crezi suli situații, țar mă cumisez, șesa pa mi spir, suceau sim gata, scotile pismi reba, am samitan, romeli sa șole baik neba, upro, epecturi. Da, ce animo sa zrebit, მხოლოდ სამი საშუალების არსებობის შემთხვევაში შესაძლოა გარკვეულწილად ესე ვთქვათ გადაწყვეტილება იქნეს მიღებული ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენების სასარგებლოდ ვინაიდან ხელბორკილით და დამაწნარებელი პერანგით შესაძლოა რიგი სიტუაციების ესე ვთქვათ აღკვეთა და შეჩერება ვერ მოხერხდეს. ამიტომ ვფიქრობთ რომ სპეციალურ საშუალებების მრავალფეროვნება გარკვეულწილად ასევე იძლევა მის საშუალებასაც რომ პროპორციულად მოხდეს საფრთხის ესე ვთქვათ გათვალისწინებით și să vă amisi specialuri să șoale bis amurcevați. Trebuie să arse buli, este tocat siar, s-am duat procțeli, concretul at, sami... Țire ce am înătoar legală câte să șoale bis, tu ce cum și bitle, da, mă tot. Ok, da, vă mă tăp, anu trebuie să recorți cu acum cât sami iar, este să ticat valiz nebuli, tu mțea ahali proiectit, mă tira o de nebaizir de bat samet am de, e mă tăba, da, mă tăna rebeli scami, da, mă tăna rebeli sațoli, rezinis hălcăti, trămța de nicazi, țițachis cazi, არალეტალური იარაღი, აკუსტიკური საშუალება, ფსიქოლოგიური ზემოქმედების შუქბგერითი მოწყობილობა, წყალსატყორცნი და სასამსახურო ძაღლი. გარკვეულწილად ეს პირველადი რეაქციაც და უშოთ საზოგადოების და მედიის, რომ გარკვეული ეჭვები და შეკითხვები ამან გააჩინა, ფიქრობთ ალბათ, ასე ვთქვათ, ლოგიკურიც იყო გამომდინარე მძიმე გამოცდილებიდან, რაც პენიტენციურ, ასე ვთქვათ, სისტემას ჰქონდა ჩვენს ქვეყანაში. Tocmai ce am migrațiunea, mi s-a xali că am natural specialul să schiule pe pisa. Așa că dar modul este înainte de copaci certeșor sunt standarde tân, rigid documente bine, încă baiesa. Așa că tihis europolit este bietu. Tâme pisa prevenții comitet ismir datganili standarde bine. Itvali este bine. Iset așa că specialul să schiule pe pisa. Am tăgăm că ne bătim tău tu ari să agrezaluli. Așa că bine magel electroșocuri motocopilo băiețoa bida. Așa că am de. Am că am natural anu canu procesar se bucă am nătvolși, pot să mulți specialuri să schiule pe pici, arți am văd că se sărte și orice documente bine dacă arzalu să schiule pe pici. Care te-am își găvix să ne prom să cartul să ne-am dulă și cu cei lândi de xania, mă cum adăps poliții și se cheb canoni să dăți u prometi specialuri să schiule pe aris poliții să tu cât helcoși mi-ți spun că am ui canoni să scoate scoa situația și da u probeuri să tu cât didari iar hebi aris să tu cât
მიჩიჩებული. თუმცა თქვენ ახსენეთ რომ წარსულის გამო არის ესეთი მტკივნეული დამოკიდებულება საზოგადოების მხრიდან მას შემდეგ ალბათ რაც გავრცელდა კადრები თუ როგორ ეპრობოდნენ პატიმრებს, თუმცა თემასთან დაკავშირებით მე მინდა რომ დავკონკრეტდეთ რომ ანუ რა გარანტია აქვს საზოგადოებას თუნდაც პატიმრებს რა გარანტია აქვს იმის რომ აღარ მოხდება უფლებამოსილების გადაჭარბება. აი კანონი რამდენად იცავს მათ? Am შემთხვევაში თქონდა კანონის არსებობა ეს აბსოლუტური გარანტია არ არის და ცალკეულ შემთხვევაში არის რისკი რომ ასე ვთქვათ ცალკეულმა თანამდებობისპირებმა თუ უბრალოდ ციხის თანამშრომლებმა რომელსაც მაღალი თანამდებობები არ უკავიათ ბოროტად გამოიყენონ მათ ხელთ არსებული საშუალებები, თუმცა ასე ვთქვათ კანონზე რა ტვირთიც მოდის ის არის რომ მაქსიმალურად ბევრი დამცავი მექანიზმი იქნეს უზრუნველყოფილი იმისთვის რომ პრაქტიკაში ესეთი თვითნებობის შემთხვევები მინიმუმამდე იქნეს დაყვანილი. ჩვენი მოსაზრებით ამ ასე თქვა წარმოადგენ კანონ პროექტში რამდენიმე ესეთი მექანიზმი უკვე არის ჩადებული, მაგალითად მითითებული არის რომ სპეციალურ საშუალების გამოყენება ყოველთვის უნდა იყოს არსებული საფრთხის პროპორციული და ეს პროპორციულობის პრინციპი ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე სპეციალური საშუალების გამოყენება უნდა შეწყდეს საფრთხის აღმოფხვრისთანავე, თუ დავუშვათ გარკვეული ასე თქვა კონფლიქტური სიტუაცია არის მაგალითად პატიმრებს შორის და არსებობს ფიზიკური დაპირისპირების საფრთხე, მაგალითად მხალბორკილის გამოყენებით ან რაღაც სხვა საშუალების გამოყენებით თუ აღმოიფხრება ეს საფრთხე, ასეთ შემთხვევაში უკვე შეიძლება აღარ არსებობდეს მისი კიდევ სამომავლოდ გამოყენების საჭიროება. ასევე მოქმედ პროექტში მითითებული არის რომ მხოლოდ მაშინ არის შესაძლებელი სპეციალური საშუალებების გამოყენება თუ სხვა საშუალებები ასე ვთქვათ არ არის ეფექტური, ანუ ეგრევე უფრო მძიმე საშუალებაზე გადასვლა ავტომატურად შესაძლებელი არ არის. გათხილება და რაღაც ეტაპი უნდა გაიარეს რომ გამოიყენონ შემდეგ ეს ჩამოთვალე. გათხილება დღეს გამარობით არ არის გათვალისწინებული, ეს არის ჩვენი რეკომენდაცია რომ დღეს მოქმედი ესეთი დამცავი მექანიზმები კიდევ უფრო გაამდიდრდეს და დაიხვეწოს. მაგალითად ერთ-ერთი რეკომენდაცია სწორედ გათხილებას უკავშირდება რომ ჩვენი მოსაზრებით თავდაპირველად სანამუშოდ რომელიმე სპეციალურ საშუალებას გამოიყენებს ციხის თანამშრომელი ელემენტალოდ მონდა გააფრთხილოს შესაძლებელი ამის იმ შარდებული იქნება თუ ბრალდებული იმ შესახებ რომ მან მოიყვანოს საკუთარი ქმედება კანონთა შესაბამისობაში წინააღმდეგ შემთხვევაში ესე ვთქვათ გამოყენებული იქნება რომელიმე სპეციალური საშუალება და ესეთი ტიპის გაფრთხილება შეიძლება ცალკეულ სიტუაციებში იყოს საკმარისი იმისთვის რომ ესე ვთქვათ საფრთხე განეიტრალდეს, ამიტომ ეს მნიშვნელოვანი მექანიზმი გქონია. ასევე ჩვენი რეკომენდაცია არის რომ სპეციალური საშუალების გამოყენებამდე სანამ უშუალოდ ამისთვის უფლებამოსილი თანამშრომელი მას გამოიყენებს წინასწარ შეათახმოს ის უფლებამოსილ თანამდებობის პირთან, მაგალითად ეს შეიძლება იყოს საშუალო აღსრულების დაწესებულების დირექტორი ცალკეულ შემთხვევაში, მაგრამ ცალკეულ შემთხვევაში თუ ძალიან მძიმე ესე ვთქვათ შედეგების მქონე სპეციალურ საშუალებაზეა საუბარი, მაგალითად ცხელს ადენ გაზზე ან ასე ვთქვათ აკუსტიკურ საშუალებაზე ან ასე შემდეგ, ასე შემთხვევაში შეიძლება საშუალო აღსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის ასე ვთქვათ წინასწარ ნებართვაც იქნეს მოპოვებული. შესაძლებელია ყველა ინდივიდუალურ შემთხვევაში არ იყოს შესაძლებელი ასეთი ნებართვის მოპოვება, ვინაიდან გარკვეული სიტუაციები ითხოვენ სწრაფ რეაგირებას. თუმცა ვფიქრობ, რომ სადაც ამის გაკეთება არის შესაძლებელი, ყოველთვის უნდა იყოს ჩართული არის ეს ჩანაწერი გაკეთებული თუ უბრალოდ ეს ჩანაწერი ამ დროისთვის არ არის, ეს იყო ჩვენი რეკომენდაცია და კონკრეტული ფორმულირებებით გავგზავნეთ საშუალო აღსრულების სამინისტროს. ამ დროისთვის მათგან დავუშვათ პასუხი რომ გაზიარებული იქნა ეს ფორმულირებები თუ არა, ამასთან დაკავშირებით არ გვაქვს და ჯერ კიდევ მოლოდინის რეჟიმში ვართ და ველოდებით კანონ პროექტის კიდევ უფრო მეტად დახვეწას. თეთრი რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში და განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. მსმენელსკი შევახსენებ, რომ შევწერეთ არის კონსტანტინოპოლის ნომრები 2-92-11-82-92-12-99 იმ შემთხვევაში თუ გაუჩნდება დამატებითი შეკითხვა, ასევე განვაგრძანოთ მოკლე ტექსტური შეტყობინებები ნომერზე 9-1-7-7-8 SMS გზავნილის ღირებულება შეადგენს თქვენი მობილური ოპერატორის სტანდარტულ ფას SMS სერვისით რადიო იმეც უზრუნველყოფს კომპანია SMS-კო. ვებგვერდის მისამართია www.smsco.gr ტელეფონ 2-19-40-14 რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას.
Ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის სამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი თათული თოდუავ. საუბრობთ პატიმრობის კოდექსში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით. გალტონ თათული, რეკლამამდე ჩვენ საუბრობდით თემაზე გლობალური, თუმცა ეხა მინდა კონკრეტული შეკითხვა დაგისვათ. როგორ მოხდება გაკონტროლება მესამე პირების მისამართით? კანონი თუ იცნობს აი მსგავს მიდგომას? იგივე რო აღწეროთ სიტუაცია, საკანში თავშოთ არის 8-10 პატიმარი, თუ რამდენიც არის საკანი, რამდენიც არის კვადრატული მეტრობის მიხედვით იმდენი პატიმარია, უბრალოდ ეს არის დახურულ სივრცეში. დავშოთ 5 ჩხუბობს და 5 არის წყნარად. ანუ უნდა იყოს თუ არა კანონი, უნდა ითვალისწინებს თუ არა გაფრთხილებას ამ რომ გამოვიდნენ ის ადამიანები, რომლებიც, ანუ რომ არ მოყვნენ იმ ადამიანების რიცხვში, რომლებიც ქნიან ქაოს დავშოთ საშელახსრულების დაწესებულებში და აქვს უფლება მოსილება ამ შემთხვევაში საშელახსრულების სამინისტროს თანამშრომლებს გამოიყენოს აღნიშნული ტექნიკა. ან როგორ ხდება მესამე პირის დაცვა? საკმაოდ ისეთი საინტერესო და ამოძრავად რთული შეკითხვაც არის. თვითონ სპეციალური საშუალებების ჩამოთვლას რომ გადავხედოთ, ნახავთ რომ ორი ტიპის საშუალებები არის გათვალისწინებული ამ კანონ პროექტში. ერთი რომელთაც უფრო აქვთ ინდივიდუალური ზემოქმედება კონკრეტული პირების წინააღმდეგ და მეორე რომელთა ესე ვთქვათ შედეგებით შეიძლება სხვა მესამე პირებსაც გავრცელდეს. მაგალითად დამწნარებელი მსკამი, საწოლი, გიბერეზინის ხელკეტი, ასე შესაძლოა გამოყენებული იქნეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, სამართალ დამღავი თუ წესრიგ დამღავი პატიმრების წინააღმდეგ. თუმცა ცრემლსადენი გაზის, წიწაკის გაზის, ფსიქოლოგიური ზემოქმედების შუქგარითი მოწყობილობის, აკუსტიკური საშუალების მოქმედება შესაძლოა სხვა მესამე პირებსაც გადასცდეს. თუმცა იმის გამო, რომ ჩვენ ცალკეულ ამ საშუალებთან დაკავშირებით ტექნიკური ცოდნა არ გაქვს, გვაჩნია ჩვენ დავუშვით ეს შეკითხვა საჯელახსულების სამინისტროს, რომ რამდენად მათი გავლენა ვრცელდება სხვა პირებსაც და დავუშვათ როგორ შეიძლება ასეთი ტიპის გავრცელება იქნას შერბილებული. პირველი აი სამსადენ გასთან და წიწაკის გასთან დაკავშირებით უნდა ახსენოთ სახალხო დამცველის რეკომენდაცია, რომელმაც მიუთითა, რომ არ შეიძლება დახურულ დაწესებულებებში მათი გამოყენება იქნება ეს საკნები თუ სხვა ესე ვთქვათ დახურული ოთახი და ვფიქრობ, რომ ეს რეკომენდაცია არის ძალიან დასაბუთებული, ვინაიდან მიუთითებს მწვავე რესპირატორული გართულებების წარმოშობის რისკზე, თუ ასეთი ტიპის გაზების გამოყენებას დახურულ სივრცეებში მოხდება და იმედი გვაქვს, რომ საჯელახსულების სამინისტრო ამ რეკომენდაციას მართლაც გაითვალისწინებს. თუმცა ჯერჯერობით არ არის გათვალისწინებული რედაქცია, რაც თქვენ გადმოგეცათ როგორც საპარლამენტო დივანს. ჯერჯერობით არ არის გათვალისწინებული, ნამდვილად ამას ვადასტურებ. თუმცა სამუშაო პროცესი გრძელდება და იმედი გვაქვს, რომ რაღაცა პროგრესი ნამდვილად იქნება. თუმცა დავუშვათ, თუ მაინც ავიღებთ ამ სიტუაციას, რომელიც არ ხდება დახურულ დაწესებულებაში, ესეთი ტიპის ჩხუბი ხდება მაგალითად ეზოში, სადაც პატიმრები სეირნობენ, დავუშვათ სუფთა ჰაერზე. ამ შემთხვევაში შესაძლოა ის გაფრთხილების მექანიზმი, რომელსაც ჩვენ ვუთითებთ სამინისტროს, რომ აუცილებლად გაითვალისწინოს ასეთი მექანიზმი, იყოს ერთ-ერთი დამსხვრევის საშუალება იმისთვის, რომ სხვა მესამე პირები არ დაზარალდნენ და მაგალითად ამ გაფრთხილების მეშვეობით მათთვისაც ცნობილი გახდეს, რომ კონკრეტული თანამშრომლები აღპირებენ ასეთი ტიპის გაზის გამოყენებას და გაერიდონ აღნიშნულ სიტუაციას. თუმცა თითოეულ შემთხვევაში ალბათ ძალიან რთული იქნება წინასწარ ასეთი შემთხვევების განჭრეტა. ერთი კი ნამდვილად უნდა ვთქვათ, რომ კანონში მაქსიმალურად უნდა იყოს მითითებული ის პრინციპი, რომელიც გულისხმობს პირველში იმ სპეციალური საშუალების გამოყენებას, რომელიც მინიმალური ზიანის შემცველია. იქნება ეს უშუალოდ მსჯავრდებული თუ სხვა მესამე პირი. ეს ცალსახად ასეთი ჩანაწერი არ არსებობს და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია ისიც არის, რომ მინიმალური ზიანის, ასე ვთქვათ, მოთხოვნა აუცილებლად იქნეს ასახული და მითითებული. ანუ ის ჩამონათვალი, რაც გაიზარდა და დაემატა, თქვენ თქოთ, რომ ანუ დაადგეს პირველი კატეგორია, რაშენ როგორ უნდა გამოიყვნენ მეორე და მესამე, ან პრიორიტეტები, რასაც უფრო ნაკლები ზიანი მოაქვს პატიმრებისთვის, მოხდეს რიგითობის შესაბამისად დადგენა. აი, რა იყო პასუხი ამ შემთხვევაში საშუალებების სამინისტროს? ძალიან კარგი შეკითხვა. ამ შემთხვევაში ჩვენ მიმართეთ საშუალებების სამინისტროს, რომ ნამდვილად სპეციალურ საშუალებებს შორის უნდა მოხდეს გრადაცია და თვითონ ამ ციხის თანამშრომლისთვის, რომელსაც აქნება უფლება გამოიყენოს სპეციალური საშუალება, უნდა იყოს ნათელი, რომელიც საშუალება უფრო ნაკლები ზიანის შემცველია და რომელიც უფრო, ასე ვთქვათ, მძიმე ზიანს მიაყენებს ამ სჯავრდებულს.
ესეთი ტიპის გრადაცია, ანუ სიმძიმის მიხედვით ამ სპეციალური საშუალებების დალაგება, ფიქრობთ რომ მინისტრის ნორმატიული აქტით უნდა მოხდეს, ამავე ნორმატიულ აქტში უნდა განსაზღვროს ტექნიკური აღწერილობა ამ სპეციალური საშუალებების, იგივე ქიმიური შემადგენლობა ასეთი ტიპის გაზების, ასევე ფსიქოლოგიური ზემოქმედების შეკვეთითი მოწყობილობის მაგალითად აღწერილობა, თუ როგორი არის მისი გავლენა და ასევე რა აპარატურის გამოყენება ხდება და ასე შემდეგ. შესაბამისი სამედიცინო სერვისის ხონდა არსებობდეს. თქვენ ახსენეთ, რომ არ არის ჯერ შესწავლილი რა გავლენას ახდენს პატიმარზე აღნიშნული ჩამონათვალი, იგივე შუქგერითი ფსიქოლოგიური ზემოქმედების, იგივე წიწაკის გაზი, იგივე მცრემსადენი გაზი და ასე შემდეგ, რაც არის ჩამონათვალი. შესაბამისი მომზადებული კადრებიც უნდა არსებობდეს, ხო, ალბათ საშუალო ხელოვნების სამინისტროში, რომელიც იმ შემთხვევაში თუ მოხდა გართულება, შესაძლოა რომელიმე საქმეს ჯანმრთელობის პრობლემა ვიღაცაზე იქონიოს უფრო მეტი გავლენა, ამ ყველაფერმა ვიღაცაზე საერთოდ არ იქონიოს გავლენა, საერთოდ არ დაჭერდეს ექიმის დახმარება, მაგრამ დაუშვათ პირობითად ავიღოთ, აქვს ფილტვების პრობლემა. ეს ხუთავი აირი ამ შემთხვევაში ძალიან დიდ გავლენას ახდენს და შესაძლოა მას უცებ დასჭირდეს სამედიცინო დახმარება და ასე შემდეგ. ანუ არის თუ არა ეს ყველაფერი გაწერილი? აი თუ შეგიძლიათ მითხრათ და კადრები რამდენად გადამზადებულია და მზად არის დღეს იმისთვის, თუ ითვალისწინებს კანონი აი ამ მიდგომებს. ბლოგში როცა თქვი რომ არ არის ცნობილი, ასე ვთქვათ, ამ სპეციალური საშუალებების ტექნიკური აღწერილობა, აქ იმას გულისხმობ რომ მოქმედი კანონ პროექტიად ქონდა არ ითვალისწინებს ესეთი ტიპის აღწერილობას და ფიქრობთ რომ ეს კანონქმედება აქტის დონეზე უნდა დარეგულირდეს, თუმცა კანონი არ თხოვს მინისტრს რომ ასეთი შინაარსის კანონქმედება აქტი გამოსცეს. ამიტომ ჩვენი მოთხოვნა არის რომ ასე ვთქვათ ეს აუცილებლად იყოს გათვალისწინებული. რაც შეეხება თვითონ პატიმართა ჯანმრთელობის მდგომარეობას, ესეც არის ჩვენი რეკომენდაცია, რომ პატიმართა ჯანმრთელობის მდგომარეობა, იგივე შეზღუდული შესაძლებლობები, რომელიც თითოეულ პატიმარს გააჩნია და სხვა ესეთი ინდივიდუალური თავისებურებები თითოეულ შემთხვევაში იქნება მიღებული მხედველობაში, მანამ სანამ მიღებული იქნება გადაწყვეტილება სპეციალური საშუალების გამოყენების თაობაზე. შესაძლებელია წარმოშვას ესეთი სიტუაცია, სადაც დაუყოვნებელი რეაგირება არის საჭირო და უშუალოდ ციხის თანამშრომლმა ვერ მოახერხოს იმის იდენტიფიცირება, რომელ პატიმარს რა საჭიროება აქვს ჯანმრთელობის კუთხით და რა გავლენას მოახდენს. თუმცა ამასთან დაკავშირებით კანონ პროექტში უკვე არის ჩადებული ის, რომ სპეციალური საშუალების გამოყენების შემდეგ უნდა მოხდეს ამ პირების სამედიცინო შემოწმება. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ჩაიწეროს დაუყოვნებელი სამედიცინო შემოწმება, რომ ეს არ იყოს დროში გაჭიანურებული პროცედურა და მაგალითად მომდენო დღეს არ მოხდეს ასე ვთქვათ ექიმის შეყვანა და ამას ჰქონდეს ძალიან ესეთი სწრაფი ხასიათი. გარდა ამისა არის სპეციალური საშუალებები, მაგალითად ეს არის დამწნარებელი სკამი, დამწნარებელი საწოლი და დამწნარებელი პერანგი, სადაც მითითებული არის რომ ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა მოხდეს მათი გამოყენება, ვინაიდან ცალკეულ შემთხვევაში მართლაც ექიმის რეკომენდაცია შესაძლოა იყოს ცალკეული პატიმრის მიმართ მისი გამოყენების დაუშვებლობა ან ამ გამოყენების ძალიან მკაცრი დროის ჩარჩოებში მოთავსება. ანუ რაღაც ტიპის გარანტიები პროექტში არსებობს, თუმცა ვფიქრობთ რომ ისინი აღწუბათ უნდა დაიხვეწოს და კიდევ მეტი ჩანაწერი უნდა გაჩნდეს ასეთ სიტუაციების უკეთ დარეგულირების მიზნით. თქვენ ახსენეთ ევროპაში რომ აპრობირებულია ბევრ ქვეყანაში და ამაში პრობლემა არ არის და იყენებენ ჩაოლებრად იმ შემთხვევაში თუ არის ამე გართულება პენდენციურ დაწესებულებაში. თუმცა საქართველოს აი კიდევ ერთხელ გამომერ კანონში თუ წერია რამე მსგავსი რომ მოხდეს, ან შეიძლება ქვემდებარე აქტი იყოს, ან მინისტრთან თუ კონდეთ საუბარი და მან თქვა რომ მოხდება გადამზადება კონკრეტული ადამიანების, თუ როგორ უნდა იმოქმედონ რა შემთხვევაში, იგივე მედიკოსების ტრენინგ კურსის გატარება, თუ რას რა პრობლემა შეიძლება მოყვეს, როგორი დახმარება უნდა აღმოჩნდეს, ანუ საჭირო არის თუ არა ეს და თუ კონდეთ საუბარი და თუ ხდება აი ან დაკანონება და უშუალოდ ან ბრძანების გამოცემა ან აი სხვა ფორმით მოხდება. ბლოგში ის რომ ამ სპეციალურ საშუალებებს ჩამნათვალი არ მოდის წინააღმდეგობაში ადამიანის უფლებათა საერთაშორისო დოკუმენტებთან და აკრძალული სპეციალური საშუალებები აქ მითითებული არ არის, ეს რა თქმა უნდა არ ხსნის საკითხის აქტუალობას და გვავალდებულობს რომ ძალიან მთხილად მიუდგეთ თითოეულ ამ ნორმას და თითოეული ესეთი მექანიზმის თუ პრინციპის ჩაწერას. რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის სპეციალური საშუალების გამოყენება
ხალხის თაობაზე ციხის შესაბამისი თანამშრომელი იყოს მომზადებული. კანონ პროექტში წერია, რომ სპეციალურ საშუალებას იყენებს სამისად უფლებამოსილი პირი, თუმცა არ ზუსტდება, ვინ არის სამისად უფლებამოსილი პირი და იმედი გვაქვს, რომ მინისტრის ნორმატიული აქტით პასუხი გაეცემა ამ შეკითხვასაც. ანუ კანონის ეს ჩანაწერი გვიჩვენს ვარაუდის საფუძველს, რომ ნებისმიერ ციხის თანამშრომელს რა თქონდა არ ექნება მისი გამოყენების საშუალება, მაგრამ კონკრეტულად ვის ხელეწიფება აი ამ კითხვაზე პასუხი მინისტრის ბრძანებაში უნდა იყოს მოცემული. პროექტში არ არის მითითებული რაიმე ამ თანამშრომლების მომზადების შესახებ. ჩვენ გვაწუხებს ამ პროექტის ერთ-ერთი ნორმა, რომელიც შეეხება სპეციალური საშუალებებთან დაკავშირებული სიახლეების ამოქმედების დროს. კერძოდ მითითებულია, რომ მისი ამოქმედება ახალი ნორმების უნდა მოხდეს გამოქვეყნებისთანავე, რაც ფიქრობთ, რომ ძალიან პრობლემური იქნება და აუცილებლად უნდა იფიქროს სამინისტრომ ამ ჩანაწერის შეცვლაზე და ეს რეკომენდაციები ჩვენ დეტალურად მიწოდებული გვაქვს. ამ ახალი ნორმების ამოქმედება, ესე ვთქვათ, სამ ეტაპად წარმოგვიდგენია. პირველ რიგში მინისტრის ბრძანების დონეზე უნდა განისაზღვროს სპეციალური საშუალებების, იგივე ტექნიკური აღწერილობა, გამოყენების წესი, იგივე წესი მოძველებული საშუალებების ჩამოწერის შესახებ, გრადაცია და სხვა ესეთი დეტალები. ამ წესის ხების შემდეგ უკვე მინისტრმა ცალკე უნდა დაამტკიცოს სპეციალური მომზადების პროგრამა, რომელიც განკუთვნილი იქნება იმ თანამშრომლებისთვის, რომელთაც ექნება უფლება გამოიყენონ სპეციალური საშუალებები. ამ პროგრამის დაამტკიცების შემდეგ უკვე უნდა მოხდეს ასე ვთქვათ აქტიური გადამზადება შესაბამისი თანამშრომლებისა და მაღალი დონის ტრენინგები უნდა იქნეს მათთვის უზრუნველყოფილი. და მხოლოდ ამ მომზადების შემდგომ ფიქრობთ, რომ არის შესაძლებელი ამ ნორმების ასე ვთქვათ ამოქმედება და არა თქონდა გამოქვეყნებისთანავე. ფიქრობთ, რომ ამ მომზადებელ სამუშაოებს შესაძლოა დასჭირდეს საკმაოდ ასე ვთქვათ ხანგრძლივი პერიოდი, მაგალითად იგივე ერთ წლამდე ან რამდენიმე თვე. კონკრეტულად უფრო დეტალურად ამაზე სამინისტრომ უნდა იფიქროს იმის მიხედვით, თუ რა რესურსები არის მის ხალთ, თუმცა ფიქრობთ, რომ აუცილებელია ასე ვთქვათ გარკვეულწლად გადაიხედოს ამ ნორმების დროში ამოქმედება და მაქსიმალურად იქნეს უზრუნველყოფილი თანამშრომლების სათანადო დატრენინგება. იმ შემთხვევაში თუ პატიმარი ჩათვლის, რომ მის წინააღმდეგ იყო გამოყენებული და უშუალოდ არასწორად ეს ყველაფერი, ანუ არსებობს თუ არა ჩანაწერი, რომელიც აძლევს მას საშუალებას საკუთარი ინტერესები დაიცვას? ანუ კანონი თუ ითვალისწინებს ამ შემთხვევაში ამ მიღებას? პატიმრობის კოდექსი ზოგადად ითვალისწინებს ასე ვთქვათ გასაჩივრების შესაძლებლობას. ბრალდებულებისთვის და მსჯავრდებულებისთვის გარანტირებულია ცალკეულ გადაწყვეტილებებზე თუ ქმედებებზე, რომელიც მოდის კანონთა წინააღმდეგობაში, მათ შეიტანონ საჩივრები და დააყენონ გარკვეული მოთხოვნები. ამიტომ ფიქრობთ, რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელი იქნება ესეთი ტიპის საჩივრების წარდგენა იმის მიხედვით, თუ ვინ მიიღო გადაწყვეტილება. თუ რა თქმა უნდა ეს გადაწყვეტილება მიიღო ციხის ასე ვთქვათ ქვემდგომმა თანამშრომელმა, შესაძლებელია დაწესებულების დირექტორთან თავდაპირველად ესეთი საჩივრის შეტანა და შემდეგ სასამართლოში დავის გაგრძელება. თუ თვითონ დაწესებულების დირექტორმა მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა მას საჩივრის შეტანას აზრი არ აქვს და შესაძლოა უფასო რკომ დონეზე. ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში მტკიცების ტრიქი, როგორც ესეთი საშიშელა ხსბლების სამინისტროს უწევს ამ შემთხვევაში ამტკიცოს, რომ უდანაშაულოა, თუ მსჯავრდებულმა უნდა დაამტკიცოს, რომ დამნაშავეა საშიშელ ხსბლების სამინისტრო. როგორც წესი, როდესაც დავებში ჩართული არიან ადმინისტრაციული ორგანოები, მათ შორის საშიშელ ხსბლების ან დაწესებულებაც ადმინისტრაციულ ორგანოებს მიეკუთვნება, ესე ვთქვათ, მათზე მოდის ეს პასუხისგებლობა, რომ ამტკიცონ, რატომ იყო კანონიერი მათ მიერ ესე ვთქვათ მიღებული ზომები და კონკრეტულად ის, რომ დაიცვეს კანონით გათვალისწინებული ყველა ნორმა და პრინციპი. ამის მტკიცება, რა თქმა უნდა, მათ მხარეს არის. მაგრამ თავის მხრივ მეორე მხარესაც აქვს იმის პასუხისგებლობა, რომ წარადგინოს მტკიცებულებები იმასთან დაკავშირებით, რატომ იყო ასე ვთქვათ ეს გამოყენებული ძალა, ასე ვთქვათ გადაჭარბებული კონკრეტულ სიტუაციაში, ან არაპროპორციული, ან საერთოდ კანონსაწინააღმდეგო თუ ასე შემდეგ. უღმის მადლობა და ასევე მოდით გადაცემის დრო იწურება და შევეხოთ ზოგადად პატიმრობის კოდექსში მთავარი რეკომენდაციები, რაც არასამთავრობოების მხრიდან იყო მიცემული საშიშელ ხსბლების სამინისტროს მისამართით გაცემული პროსტორად და რაც გათვალისწინებულია, ან რაც არის ყველაზე პრობლემატური დღეს, რომელიც რომელმაც ვერ ნახა ასახვა ამ კანონში. ამ შემთხვევაში შემელია უშუალოდ ახალგაზრდების ასოციაციაზე ვისაუბრო. მე აღნიშნე, რომ ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა რამდენიმეჯერ მიგვეღო
კანო პროექტის სხვადასხვა დავშოთ ვერსია, ამის მიხედვით თუ მასზე მუშაობის ეტაპზე რა სახით არსებობდა ის და სიტყვა წერილობითი ფორმით ჩვენი მოსაზრებები მიგვეწოდებინა სამინისტროსთვის. ამ დოკუმენტში მრავალ სხვა საკითხზე იყო გამოხველებული ყურადღება და არა მხოლოდ სპეციალურ საშუალებებზე. Როგორც უკვე აღვნიშნე, ყველას ესეთი წარმატებული შემთხვევაზე ჩვენი რეკომენდაცია დაკმაყოფილ და შეეხება მსჯავრდებულებში გამოყოფილი საცხოვრებელი ფართების, ასე ვთქვათ, 4 კვადრატული მეტრის ოდენობით განსაზღვრას. თუმცა ასევე არის სხვადასხვა ტიპის შენიშვნები, ზოგი უფრო, ასე ვთქვათ, მსხვილ საკითხებს მიემართება, ზოგი უფრო დეტალებზე საუბრებს. დაკავშირებით რომ ორი სიტყვა რო გითხრათ. დიახ. ასევე გამოყოფდი მაგალითად დისციპლინურ სამართალწარმოებასთან დაკავშირებულ ნორმებს. კანონ პროექტით გათვალისწინებულია, რომ დღეს არსებული, ასე ვთქვათ, პროცედური და რამდენიმე ეტაპი იქნება ამოღებული და რამდენიმე გარანტია იქნება ამოღებული, რაც არ მიგვაჩნია. სწორად, მაგალითად, დღეს გათვალისწინებულია ესეთი მნიშვნელოვანი გარანტიები დისციპლინური სამართალწარმოების პროცესში, როგორიც არის დისციპლინური პასუხისმგებლობის სახით, არასრულწლოვანი სამარტო საკანში მოთავსების დაუშვებლობა, ასევე ის, რომ ბრალდებულს, მსჯავრდებულს უნდა ქონდეს საკმარისი დრო და საშუალება, რათა მოემზადონ ამ დისციპლინურ სამართალწარმოებაში დაცვისათვის, და მათი საქმე უნდა იქნას განყელული სეპირი მოსმენი და უნდა ისარგებლონ იურიდიული დახმარებით. ასეთი ტიპის გარანტიების ამოღება ხდება და დავშოთ ჩვენ ანუ უარყოფითად ვაფასებთ ასეთი ტიპის ინიციატივებს. ასევე ჩვენი რეკომენდაციები შეეხება იგივე ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებას სპეციალურ საშუალებთან ერთად ცალკეულ სიტუაციაში, როდესაც არსებობს მყისიერი საფრთხე ჯანმრთელობის ან სიცოცხლის მოსპობის შესაძლოა, ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებაც მოხდეს ციხის თანამშრომლის მხრიდან, თუმცა აქაც ფიქრობთ, რომ უფრო მეტი მექანიზმი უნდა ჩაიდოს, მაგალითად დღეს არ არის გათვალისწინებული გასროლის წინ, ასე ვთქვათ, გაფრთხილების ვალდებულება ციხის თანამშრომლის მხრიდან და ფიქრობთ, რომ ესეთი ვალდებულება აუცილებლად უნდა მიეთითოს და ამის პროცედენტი იგივე პოლიციის შესახებ კანონითაც ჩვენ გვაქვს და ეს რა თქმა უნდა და შესაბამისობაშია გაეროს იმ პრინციპებთან, რომელიც ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებას არეგულირებს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ნაწილშიც გარკვეული გაუმჯობესება არის საჭირო. იმედია, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების რეკომენდაციები, რომელიც თქვენ რომლის შესახებაც თქვენ საუბრეთ, გადაცემაში გათვალისწინებული იქნება საშალო ხსრულების სამინისტროს მხრიდან. დიდი მადლობა, რომ სტუმრობდით დღეს გადაცემას. სრულიად შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი თათული თოდუა. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა მსმენელს. უღმესი მადლობა თქვენ მოგზანებისთვის. იმედია, რომ როდესაც კანონის სახე მიეცემა ამ ყველაფერს, კიდევ ერთხელ განვიხილავ თუ კონკრეტულად მოხდა თუ არა თქვენი რეკომენდაციების სამინისტროს დამცველის რეკომენდაციების გათვალისწინება აღნიშნულ კანონ პროექტში. დაბრუნდებით მომავალ ოთხშაბათს სხვა თემით და სხვა სტუმართან ერთად. დიდი მადლობა, რომ გვისმენით. თქვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ, რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13:00-სა და 10:00-ზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.